აი შევიდინე ძალიან ბევრი სუნელი, რომელსაც ყოველთვის ვიყენებ ქართულ სამზარეულოში. შევიძინე ასევე ბადაგის ჩურჩხელები სხვადასხვანაირი. შევიძინე ნიგოზი, ვიცოლამ გამომატანა თავის გაკეთებული ტყლაპი. რა თქმა უნდა, ღერღილი, ფქვილი, მჭადის ფქვილი, ბიძაჩემის დაწურული ციცქა ცოლიკაური და ცანთელი და რა ვიცი, ეხლა კიდევ შესაფუთი მაქვს ცალკე ჭყინტი ყველი, სულგუნი და რა ვიცი, ყველა მხრიდან ყველა რაღაცას მატანს და აი როგორ არ შეიძლება რომ ბედნიერი იყო. თან ყველაფერს ისეთი სუნი აქვს საქართველოსი, რომ იქ ნამდვილად ეს სუნი არ არის და პატარა საქართველო მინდა. რა თქმა უნდა და ყველა მელოდება ემიგრანტები და აი ესე ჩვენ იქ პატარა საქართველო გვაქვს. მივდივარ რამდენიმე საათში კიდე დამრჩა აქ მეგობარს ველოდები, უნდა მომიტანოს სულგუნი და შევკრიბ და წავალ..